გახსოვთ ალბათ ლეონარდო დიკაპრიოს ლამაზმანი მეუღლე ფილმიდან უოლ სტრიტის მგელი მარგო რობი ამჯერად უილ სმიტის ტრფობის ობიექტია ახალ ფილმში სახელწოდებით ფოკუსი თუ გაინტერესებთ მაგიისა და ხრიკების ჯადოსნური სამყარო მაშინ ახალი სათავგადასავლო ფილმი რომელიც საქართველოს კინოთეატრებში ამგვარიდან გამოდის აუცილებლად უნდა ნახოთ what you get when you hire a con man. Gordon! This, I'm gonna sprain an ankle. Or a boob, I'm not sure which. You know what? That's good, actually. There she is again. ისთვის რომ საკუთარი როლები უკეთ განესახიერებინათ და ტრუკების კეთება ესწავლათ მარგო რობი და უილ სმიტი დიდი ხნის განმავლობაში ემზადებოდნენ ხელის მანევრების სასწავლებლად ფილმის ფოკუსის პროდიუსერებმა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ილუზიონისტი აპოლო რობინსი მიიწვიეს აპოლო თავისფეროს გენიოსია ის ჩვენთვის შთაგონების წყარო გახდა შეგვექვნა ფილმი ამბობენ ფოკუსის რეჟისორები აფერაზე დაფუძნებული ფილმები ყოველთვის ძალიან საინტერესოა. ყოველთვის ვცდილობ გაარკვიო რა არის მთავარი პერსონაჟების მოტივაციაში. ბევრი რამის დამალვა გიწევს აუდიტორიისგან, რაც სიუჟეტს კიდევ უფრო დამაინტრიგებელს ხდის. ამ შემთხვევაში ერთნაირად მნიშვნელოვანია ემოციური კონტექსტიც, რადგან ფოკუსი ერთდროულად აფერაცა და რომანტიკული თავგადასავალიც. ფილმს საინტერესო პერსონაჟები ჰყავს. ნიკი მოხერხებული და ჭკვიანია, საკუთარი საქმის პროფესიონალი და ჯესი ინტელექტუალი და ამბიციურია. ჯესი და ნიკი გვანან ერთმანეთს და სწორედ ამიტომაა რთული მათი ურთიერთობა. როდესაც ჯესის როლზე ვეძებდით მსახიობს, უამრავ ადამიანს გავესაუბრეთ. ბევრს ფიქრობდით, ვინ დაგვემტკიცებინა ამ როლზე და როცა გასაუბრებაზე მარგო რობი მოვიდა, მივხვდით, რომ ის იდეალურად ერგებოდა ჯესის. ის ლამაზია, ჭკვიანია და საოცრად მაცდური. გადასაღები მოედანი ფოკუსისთვის ნიუ-ორლეანში, ბუენოს-აირესში, არგენტინასა და ნიუ-იორკში მოეწყო. ფოკუსი არის ყველაზე მასშტაბური პროექტი, რომელიც ეფლის მიერ შექმნილ სამონტაჟო პროგრამაში შეიქმნა. ფილმის გადაღება $100,000 დაჯდა. It's a science to getting people to trust you. Do we have a deal? Yes, we have a deal. You know, maybe the roof is talking, but this was really fun. ნიკი სპარგეონი კრიმინალი ილუზიონისტია, რომელსაც მომხიბლელი გოგონა ჯესი უყვარდება. ნიკი ჯესის საკუთარ სამყაროს გააცნობს, თუმცა მათი ურთიერთობა მალე სრულდება. წლების შემდეგ იყვე ფამ ფატალად ქცეული ჯესისა და ნიკის გზები კვლავ იკვეთება. მაგიის აფერაში გათვითცნობიერებული ჯესი ნიკის სქემის საწინააღმდეგოდ მოქმედებს, რითაც ნიკის საქმიანობას სერიოზულ საფრთხეს უქმნის. You got a problem. I am going to kill you. Tell me later. But in general, მაგი სფეროში არსებობენ ჩაკუჩები და ლურსმნები. ეს ნიშნავს იყო ორ სხვადასხვა პოზიციაზე. რაც მე ამ ფილმმა და აპოლო რობინსმა მასწავლა იყო ის, რომ შეგიძლია გაიმარჯვო ნებისმიერ სიტუაციაში. არა აქვს მნიშვნელობა რა პოზიციიდან იბრძვი. შეიძლება იყო დამრტყმელი, მაშინ ძალიან გაგიმართლა. მაგრამ თუ თავად დაგარტყეს, ესეც პრიორიტეტია და თუ მოხერხებული ხარ ამ სიტუაციიდანაც გამოძვრე ასეთია ჩემი პერსონაჟის მორალი. კარგად მახსოვს ერთი დღე. გადაღების დროს ძალიან მოგვინდა ნაყინი. ქუჩაში გავლაკი პრობლემა იყო უილის დაცვის გამო. მეც ვუთხარი უილს, მოდი დაცვის გარეშე წავიდეთ, თუ ჩვეულებრივი ადამიანი ვით გავილით, ვერავინ გიცნობს მეთქი. ისიც დამთანხმდა. გავედით გარეთ და უამრავი ადამიანი მოგვაწყდა. შემდეგ უილისთვის ბოდიშების მოხდა დამჭირდა. ჰოლივუდის ახალბედა ვარსკვლავი მარგო რობი პარტნიორებას უწევს უილ სმიტსა და ბრაზილიელ მსახიობ როდრიგო სანტოროს. ფილმის რეჟისორები გლენ ფეკარა და ჯონ რეკუია ქართულმა მაყურებლებმა შეიძლება იცოდნენ ფილმებით მიყვარხარ ფილიპ მორის და გიჟის სულელი სიყვარულით, სადაც მთავარ როლებს სტივ ქარელი, ემა სტოუნი და რაიან გოზლინგი თამაშობენ. ფილმი ფოკუსი საქართველოს კინოთეატრებში მსოფლიო პრემიერამდე ერთი დღით ადრე გამოდის. Two kinds of people in this world. There's hammers and nails. We
you decide which one you want to be. როგორც ყოველთვის გიყვებით ახალ ფილმებზე, მათი შექმნის ისტორიებზე და საქართველოსში დაგეგმილ პრემიერებზე. ჩვენ ერთი კვირით გემშვიდობებით დროებით.